თავი მე-16. ადგნენ კორახი, ძე იცხარისა, კეჰათის ძისა, ლევიანი, დათანი და აბირამი, ელიაბის ძენი, ორი ფელეთის ძე რეუბენიანები და წარუდგნენ მოსეს. მათთან იყო 150 ისრაელიანი, საზოგადოების თავკაცნი, საკრებულოს წევრები, სახელოვანი კაცები. შეიტყვნენ მოსეს და აარონის წინააღმდეგ და უთხრეს მათ: გეყოფათ, წმინდაა ერთიანად მთელი საზოგადოება და უფალი არის მათ შორის. რატომ აღზევდით უფლის კრებულზე? გაიგონა მოსემ და პირქვე დაემხო. ასე ელაპარაკა კორახს და მთელს მის დას: ხვა გამოაცხადებს უფალი ვინ არის მისი და ვინ არის წმინდა, რათა დაიახლოოს იგი. ვისაც აირჩევს, იმას დაიახლოვებს. ასე მოიქეცით, აიღეთ საცეცხლურები კორახმა და მთელმა მისმა დასმა. ჩადებით მასში ცეცხლი და ზედ დააყარეთ საკმეველი ხვა უფლის წინაშე. ვისაც უფალი გამოარჩევს, ის იქნება წმიდა. გეყოფათ, ლევიანებო. უთხრა მოსემ კორახს: მისმინეთ, ლევიანებო. ნუ თუ გეცოტავებათ ისრაელის ღმერთმა, რომ გამოყოთ ისრაელის საზოგადოებიდან და დაგიახლოვათ, რათა შეგესრულებინათ საუფლო კარვის სამსახური და მდგარიყავით საზოგადოების წინაშე მის დასამსახურად, დაგიახლოვათ შენ და მთელი შენი საძმო, ლევიანები შენთან ერთად. ახლა მღვდლობასაც ესწრაფით. ამისთვის შეიტყვით შენ და მთელი შენი დასი უფლის წინააღმდეგ. აარონმა რაღა დაგიშალა, რომ უჩივით? დაიბარა მოსემ დათანი და აბირამი, ელიაბის ძენი. მათ კითხეს: არ მოვად? ნუ თუ არაკმარა რძითა და თაფლით მდინარე ქვეყნიდან, რომ ამოგვიყვანე უდაბნოში მოსაკლავად, ახლა გინდა გაგვიბატონდე? ხო, გაგვიბატონდე კიდეც. არც მძითა და თაფლით მდინარ ქვეყანაში მიგიყვანივართ, არც ყანები და ვენახები მოგიცია ჩვენთვის. თვალები გინდა დაუბრმავო ამ ხალხს, არ წამოვალ. დიდად გაჯავდა მოსე და უთხრა უფალს: ნუ მიხედავ მათ წვენს, ერთი ვირიც არ წამიწმევია მათთვის, ერთი მათგანისთვისაც არ მიწყენინებია. უთხრა მოსემ კორახს: შენ და მთელი შენი დასი უფლის წინაშე გამოცხადდებით ხვა, შენ, ისინი და აარონი. აიღეთ თითოეულმა თქვენ-თქვენი საცეცხლურები, საკმეველი ჩადეთ მასში და მიტანეთ უფლის წინაშე თქვენ-თქვენი საცეცხლურები. 150 საცეცხლური, შენ და აარონმა თქვენ-თქვენი საცეცხლურები. აიღო თითოეულმა თავისი საცეცხლური, დაანთეს მასში ცეცხლი, ზედ საკმეველი დააყარეს და წარდგნენ სადღესასწაულო კარვის შესასვლელთან. მოსე და აარონიც იქ იყვნენ. შეკრიბა კორახმა მათ წინააღმდეგ მთელი საზოგადოება სადღესასწაულო კარვის წინ და გამოეცხადა უფლის დიდება მთელ საზოგადოებას. ასე ელაპარაკა უფალი მოსეს და აარონს: გამოეყავით ამ საზოგადოებას და ერთ წამში მოვსპობ მათ. პირქვე დაემხნენ და თქვეს: ღმერთო, ყოველი ხორციელი სულთა უფალო, ერთმა კაცმა სცოდა და მთელ საზოგადოებაზე მრისხანე? ასე ელაპარაკა უფალი მოსეს. ასე ელაპარაკე საზოგადოებას, განერიდონ ყოველი მხრიდან დათანისა და კორახის სადგომს. ადგა მოსე და წავიდა დათანთან და აბირამთან, თან გაყვა ისრაელის უხუცესობა. ასე ელაპარაკა საზოგადოებას: განერიდეთ ამ ბოროტი ხალხის კაროებს, მათსაც ნურაფერს მიეკარებით, მათი ცოდვების თანაზიარი რომ არ გახდეთ. განერიდნენ ყოველი მხრიდან კორახის, დათანისა და აბირამის სადგომებს. დათანი და აბირამი კი გამოსულიყვნენ და თავთავისი კაროების შესასვლელთან იდგნენ ცოლებით, შვილებითა და შვილი ბავშვებით ურთ. თქვა მოსემ: ამით გაიგებთ, რომ უფალმა გამომგზავნა მთელი ამ საქმის აღსასრულებლად, რომ ჩემი ნება არ ყოფილა. თუ ჩვეულებრივი სიკვდილით დაიხოცებიან ესენი და ჩვეულებრივი ბედი ეწევათ მათ, არ ყოფილვარ უფლის გამოგზავნილი. თუ არ ნახულ რასმე ჩაიდენს უფალი, მიწა დაახევს პირს და შთან თქავს მათ და მთელს მის საბადებელს და ცოცხლი ჩავლენ ქვესკნელში, ცოდეთ უფალი დაუგმი ამ ხალხს. დაამთავრა თუ არ ამ სიტყვების თქმა, გაიპო მიწა მათ ქვეშ, დააღო მიწამ პირი და შთან თქა ისინი, მათი სახლები, კორახის მთელი ხალხი და მთელი მისი ქონება. ცოცხლებ ჩაცვიდნენ ყველანი ქვესკნელში და გადაეფარა მათ მიწა. ასე გადაშენდნენ კრებულიდან. მთელი ისრაელი, რომელიც იდგა შორიახლო, გაიქცა მათ ყვირილზე. იფიქრეს, ჩვენც არ ჩაყოლაპოსო მიწა. გამოვიდა ცეცხლი უფლისაგან და შთანთქა 250 კაცის საკმევლის შემწირველი.